სალამი მეგობრებო. ერთი მოკლე ისტორია მინდა გაგიზიაროთ, ეხა სულ რაღაც რამდენიმე წუთის უკან მოხდა. მოკლედ ჩემს მეგობარს უნდა დაეწყო თერაპია, გამოჯანმრთელება, თამაშდამოკიდებულია და მთელი დღე არ მპასუხობდა, რაღაცას ურეკავდი, მოკლედ დასახმარებლად რაღაცები უნდა დაგვეზუსტებინა, სადღაც უნდა მივსულიყავით და ეხა მირეკავს და მოკლედ მოხდა ეგეთი ფაქტი, რომ ვითამაშეო, ოღონდ თამაშს ესე არ ვაპირებდიო, მოკლედ როგორც ხდება დოფამინის ხაფანგში როგორ მოხდა, მოვიდა მესიჯი, რომ გილოცავთ, თქვენ დაგერიცხათ რაღაც 100 უფასო ერთლარიანი სპინი და მოკლედ ეს 100 სპინი რო ითამაშა, არაფერი არ იყო იქ, ცარიელი იყო რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ეს სპინები, სულ რაღაც 20 ლარი მოიგო, 30 ლარი, შემდეგ ეს 30 ლარიც წააგო, შემდეგ ეგრეთ წოდებული ზამასკალ ტოლვა რაც არის, დაეწყო უმართაობა და წააგო, რავი, 20 ლარზე ერთი 100 ჯერ მეტი თანხა მინიმუმ. და ცუდად არის ძალიან. და მეგობრებო, გახსოვდეთ, არავინ არაფერს არ გჩუქნით. არავინ საერთოდ, ერთადერთი მოტივი იმ მომენტში კაზინოს რაც აქვს, უბრალოდ ენერგია მოგცეს. ძალა მოგცეს იმისთვის, რომ მისთვის ისევ ხელახლა იშოვო ფული. აი ჩემ დროს იყო მაგალითად, ბარიგასთან თუ არ გამოჩნდებოდი რამდენიმე დღე, უკვე აქეთ გირეკავდა, როგორ ახარ, რა შვები, სად დაიკარგე და ნუ ფული თუ არ გაქვს, მოდი ჩემთან, პირობითად ერთ დოზას მე მოგცემ და ის ერთი დოზა რისთვის იყო? იმისთვის, რომ ისევ იმაში ჩართულიყავი, ისევ სისტემაში, ისევ ცუდად გამختارიყავი, ისევ ტოლვა და ისევ მისთვის ფული გეშოვა. ზუსტად ეგრე არის მეგობრებო. ამიტომ თუ აპირებთ დღეს რაღაც ამ თამაშზე თავის დანებებას, დაბლოკეთ, ანუ ის მაშიც არის ტელეფონში, no SMS არის რაღაცას აგზავნი, რომ მეორეჯერ აღარ მოგწერო. თორე მეგობრებო, თქვენ თუ არ ჩარიცხავთ თანხას, ისინი მაინც არ შეგეშვებიან, აუცილებლად შეგახსენებენ თავს. და შეგახსენებენ აი ამ პატარა-პატარა იმით ანკესებით, გადმოგდებით რაღაცით, რომ უბრალოდ ისევ იმ კაუჭზე გამოგაბამ და ისევ დაგითრიო. ამიტომ ჩავთვალე საჭიროდ, უბრალოდ დღეს ეს ვიდეო თქვენთვისაც გამეზიარებინათ, იმიტომ რომ ვინც თამაშდამოკიდებული ხართ დღეს, ალბათ ყველას გაქვთ ეგეთი შემოთავაზებები და გექნებათ კიდე მომავალში, უბრალოდ ისინი თავს თავისით არ გაგანებებენ, ამიტომ დაბლოკეთ და პლუს SMS-ებიც გააუქმეთ, რომ SMS no მიეცით, რომ ეს ეგეთი შემოთავაზებებით ისევ უკან არ დაბრუნდეთ იმ თამაშში დღეს, ვინც ანებებთ ეხლა ამ პროცესებს თავს. მადლობა.